მეფე მოკვდა გაუმარჯოს ახალ მეფეს, ილია თოფურია მსოფლიოს საუკეთესო მებრძოლია. მატადორმა UFC-ს განახლებულ რეიტინგში პირველი ადგილი დაიკავა. მსოფლიოს საუკეთესო მებრძოლი ქართველია. რამდენიმე წლის წინ ამის ხმა-მაღლა თქმა კი არა, წარმოდგენაც კი აბსურდული იყო. ხოლო დღეს ეს უკვე ოფიციალურად დადასტურებული ფაქტია. UFC-ს განახლებული რეიტინგის მიხედვით, ილია თოფურიამ რეიტინგში ისლამ მახაჩევს გადაუსწრო და პირველი ადგილი დაიკავა. აღსანიშნავია, რომ დაღესტნელი ამ პოზიციას 2023 წლის ნოემბრიდან, 602 დღის განმავლობაში იკავებდა და ამ მაჩვენებლით მხოლოდ ჯონ ჯონსის 659 დღიან ოთხი მეფობას ჩამოუვარდებოდა. რეკორდის დამყარებისთვის მახაჩევს ორ თვეზე ნაკლები დრო სჭირდებოდა, თუმცა კვირას UFC 317-ზე ჩარლზ ოლივეირას დამარცხებით მატადორმა არა მხოლოდ დაღესტნელის სერია შეუწყვიტა, არამედ მის მიერ გათავისუფლებულ ტიტულსაც დაეუფლა.